მოგესალმებით. დღეს გვინდა გამოვეხმაუროთ დღეს გამართულ სასამართლო პროცესს, რომელიც საფრანგეთში გაიმართა. საქართველოს მთავრობა ითხოვს, როგორც თქვენ იცით, დავით კეზერაშვილის ექსტრადირებას საქართველოში. დღევანდელ სასამართლომ მიიღო ნამდვილად სამართლიანი და ძალიან ლოგიკური გადაწყვეტილება და დავით კეზერაშვილი გაანთავისუფლა გირაოს სანაცვლოდ წინასწარი პატიმრობიდან. ამას წინ უძღოდა უპრეცედენტო რამ, როცა თავად ბრალდებელმა პროკურორმა სასამართლო პროცესზე, რომელიც ამ რამოდენიმე დღის წინ გაიმართა, თქვა, რომ საქართველოდან მიწოდებულ საქმეს აშკარად ეტყობა, რომ ეს არის პოლიტიკური მოტივებით დევნა, რომ საქმე არის შეკერილი და მთელი მოქმედება და ქცევა საქართველოს ხელისუფლებისა მოქმედებს იმაზე, რომ მათი ინტერესი არის არა სამართლის დადგენა, არამედ მათი ინტერესი არის სუფთად პოლიტიკური, რომ თავისი პოლიტიკური ოპონენტი გადასცეს საფრანგეთმა და შემდგომ აქ დააპატიმრონ. ეს განაცხადა პროკურორმა, რა თქმა უნდა, დაცვის მხარეს კიდევ უფრო მეტი არგუმენტი აქვს და ჰქონდა და ექნება ამის დასამტკიცებლად. ერთის მხრივ უნდა ითქვას, რომ საფრანგეთის სასამართლო ძალიან სამართლიანი, ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ მართლაც ყველაფერს ეტყობა, მათ შორის იმას, რომ დაცვის მხარეს უმალავდნენ გარკვეულ მტკიცებულებებს, ჩვენებებს, იმას, რომ საქართველოს მთავრობის უმაღლესი წარმომადგენლები, მათ შორის პირველ რიგში პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი, აბსოლუტური ტყუილებზე აგებულ პიარ კამპანიას აწარმოებდა, კონკრეტულად დავით კეზერაშვილის წინააღმდეგ საუბრობდა აბსოლუტურ ბრალდებზე, რომ თითქოს მას საფრანგეთში იარაღით ვაჭრობაზიან, სხვა რაღაცებზე ასამართლებენ. ყველა ეს ბრალდება, რა თქმა უნდა, დარჩა მხოლოდ ბრალდებებად, მხოლოდ პოლიტიკურ კამპანიად საქართველოს მთავრობის მხრიდან, ხოლო საფრანგეთის სასამართლომ მიიღო სწორი გადაწყვეტილება, დავით კეზერაშვილი განთავისუფლებულ იქნება გირაოს სანაცვლოდ და მეორეს მხრივ უნდა ითქვას ისიც, რომ საქართველოს მთავრობის ამ მოქმედებების შედეგად უკვე ევროკავშირის ბევრ ქვეყანაში 20-ზე მეტი ადამიანია, ვინც მიიღო პოლიტიკური თავშესაფარი, იმიტომ რომ ევროკავშირის ქვეყნები, ტრადიციული დემოკრატიის მქონე ქვეყნები დასავლეთში მიიჩნევენ, რომ საქართველოში მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა.